თბილისის მერიასა და განათლების სამინისტროს შორის გაფორმებული მემორანდუმი ითვალისწინებს სკოლების ეზოებში გამწვანებას, თავისუფალი ტერიტორიები, რომელიც სკოლის ეზოებშია, ამ გაზაფხულზე განათლების სამინისტროსთან მჭიდრო თანამშრომლობით გამწვანდება, დაერგვება ხეები და რაც ყველაზე მთავარია ჩვენთვის, ბავშვები იქნება ჩართული უშუალოდ ამ პროცესში, რათა მათ ისწავლონ გამწვანებასთან, ხეების პოვლასთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი საკითხები, რათა შემდგომ გამოიყენონ ცხოვრებაში და პირად პრაქტიკაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოვიცავთ ყველა საჯარო სკოლას თბილისში, რა თქმა უნდა, იმის მიხედვით, თუ მათ რა სარეკრეაციო ტერიტორია გააჩნია, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი სხვა რამ არის. ამ პროექტს აქვს სკოლისთვის აბსოლუტურად განსხვავებული დატვირთვები, იმიტომ რომ როდესაც მოსწავლეები, ახალგაზრდები ერთვებიან პროექტში, ჩვენ ვცდილობთ, რომ მათ ვასწავლოთ, არა ის ტერიტორიები უბრალოდ კი არ გავამწვანოთ, მათ ვასწავლოთ მოვლა ამ ენერგებისა და აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომ შემოთავაზება გვაქვს სოფლის მეურნეობის სამინისტროდან იმისათვის, რომ ისინი შემოვიდნენ ამ პროგრამის ფარგლებში ცოტა მოგვიანებით, იმიტომ რომ გვინდა, რომ პროგრამა მოვამზადოთ, რომლის ფარგლებში ჩვენ ბავშვებს სკოლაში ვასწავლით ენერგების გამოყვანას, მის დარგვას და შემდეგ მოვლას. ეს არის მათი დაახლოება უკვე ბუნებასთან, გარდა იმ ეკოლოგიური საკითხებისა და იმ ბევრი სიკეთისა, რომელიც გამწვანებას თანსდევთ, აი ეს კომპონენტი გვინდა, რომ გავაძლიეროთ. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ამას საგანმანათლებლო დატვირთვაც მიეცემოთ ცოტა ხანში.